Ნუკრი კაკულია, ცნობილი როგორც თუნთი, დათვი, დაბადებული 20 გაზაფხულის უკან. თვლის, რომ მეოცე საუკუნის შემდეგ, 21 საუკუნეში ისევ იარაღის ენით საუბარი ძალიან ტეხავს. უყვარს უმბერტო ეკო და გაბრიელ გარსია მარკესი. საყვარელი ქალი პერსონაჟია კასანდრა. დიდი სიამოვნებით იქნებოდა ფილმების. შუაღამე პარიზში, და სინემა პარადისოს სცენარისტი და რეჟისორი. უდიდეს სიამოვნებას იღებს როკ მუსიკის მოსმენით. განსაკუთრებით უყვარს პინკ ფლოიდი. გიორგი ბაჩოშვილი, იგივე შავი ყორნის ბუმბული. დაბადებული 25 ფოთოლცვენის უკან. უყვარს რკინის ცხენის მართვა, ელვა ინსტრუმენტებიანი მუსიკის მოსმენა, პირტკბობა, შემოდგომის დამოუპობელი წვიმა, და იენს ბიორნებუ. არ უყვარს ნაღები რძეში და ნაღები საზოგადოებაში. ზაფხულის გრძელი დღეები, ხმამაღლა აწეული ტელევიზორი და სემუელ ბეკეტი. აღაფრთოვანებს არაფერი და სემუელ ბეკეტი. ვერაფერი გაუგია. სემუელ ბეკეტის ცხოვრების დევიზი. ბოლომდე. გიგა ჩალიგავა. მისი დაბადებიდან 22 სუსხიანი ზამთარია გასული. ჩირიკაჰუა აპაჩეს ტომში ცნობილი, როგორც დიდი შაშხი. დადასტურებული ინფორმაციით მონაწილეობა მიიღო ლიტლ ბიქორნის ბრძოლაში გენერალ კასტერის წინააღმდეგ. არის ჯეპარდის და რასადროდის ტომთაშორისი ჩემპიონატის მრავალგზის პრიზიორი. იანკებთან დაკავშირებული ძველი წყენის მიუხედავად, აქტიურად ადევნებს თვალს ნაციონალურ საკალათბურთო ლიგას. გადაცებულია ისტორიით და პოლიტმეცნიერებით. მისი აზრით, კარგი ინდიელი, მკითხველი ინდიელია.